და ბოლოს ისევ თბილისის თავისუფალ თეატრში დღეს რეჟისორ ვანო ხუციშვილის მონოსპექტაკლის საძაღლის პრემიერა გაიმართა. ნეილორის პიესის ივანე და ძაღლების მოტივებზე დაწერილი სცენარის ავტორი ნინო სადღობელაშვილია სპექტაკლი მხატვრულად თეო კახიანიძემ გააფორმა, მუსიკა კი გიორგი ჯიქიას ეკუთვნის. საათნახევრიანი წარმოდგენა ადამიანის ყოფაზე მოგვითხრობს და მასში მთავარ როლს მსახიობის ლავა ნათენაძე თამაშობს. სპექტაკლი არის იმაზე, თუ ადამიანი როგორ გაცხოვებდა, მაგრამ ბოლოში მაინც რეზიუმე ის არის, რომ ადამიანად ყოფნა არის ყველაზე რთული, ყველაზე საინტერესო და ამ სამყაროში ყველაფერს თავისი ადგილი აქვს. როდესაც ვანომ შემომთავაზა, მე ცოტა არიყოს ძალიან დავიძაბე, იმიტომ რომ ვიცით მონოპიესა ნიშნავს იმას, რომ ერთი მსახიობია სცენაზე. იმიტომაც საინტერესო იყო იდეა, რომ ჩვენ მაინც მოვკიდეთ ამას ხელი. მე ვფიქრობ, მაყურებელი არ დაიხლება.